მოგესალმებით ძველი ფასო მაყურებლებო ეთერში ესალტე გადაცემით პოლიტიკის საათი ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარია მეცნიერი და პროფესორი ასევე ანალიტიკოსი თემურ მაისურაძე დღეს ჩვენ ვისაუბრებთ რასაკვირველია საქართველოსში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე ასევე შევეხებით გლობალურ თემებს როგორიც არის ჩინეთ-ამერიკის ინტერესი საქართველოსში და ევროკავშირი, ევროპული საზოგადოება, რატომ არის ასე ძალიან დაპირისპირებული ხელისუფლებასთან, რამ გამოიწვია ეს, რა არის მიზანი, რა შანტაჟის ქვეშ უწევს ხელისუფლებას, მიუხედავად იმისა, რომ მიღებულია კანონი გამჭვირვალეობის შესახებ, ეს არ აღმოჩნდა ერთგვარი დამცავი ფარი ხელისუფლებისთვის, ეწოლები გრძელდება და თუნდაც ბოლო საკადრო ცვლილებები ამას ადასტურებს, მე ვგულისხმობ გიახუბოას შესახებ მიღებულ გადაწყვეტილებას. მაგრამ მთავარი თემა დღეს იქნება ჩვენს ეთერში ასევე და ამით დავიწყებთ ეთერს, ეს არის ტერორისტული აქტის მომზადების მცდელობა, რომელზეც უკვე სუსმა დაიწყო გამოძიება. დაახლოებით 16-მდე პირია დაკითხული, აქედან 6 არის ქისტი და ერთი ჩეჩნეთის მოქალაქე, დანარჩენი სამწუხაროდ არის უკრაინაში მებრძოლი ქართველები. ისინი კატეგორიულად უარყოფენ სახელმწიფო შეთქმულებაში მათ მონაწილეობას, ასევე იდენტური არის მათი კომენტარები ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ ანტერაქტის მომზადების საქმეში. ისინი ამბობენ, რომ ებრძვიან მხოლოდ იმიტომ, რომ ომობენ უკრაინაში. არ ვიცი ეს რამდენად არის არგუმენტი, მაგრამ ამ თემას ეხა ჩვენ ბატონ თემურთან ერთად მოვისმენთ. ბატონ თემურ, მოგესალმებით, მადლობას გიხდით სტუდიაში მობრძანებისათვის. უმძიმესი სისხლის სამართლის საქმის გამოძიება დაიწყო სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა. ოპოზიცია თვლის, რომ ეს არის პიარის მცდელობა ერთგვარი წინა საარჩევნოდ, რომ როგორც აი ტრამპს კლავდნენ, ასე და ფიცოს კლავდნენ, ასევე კლავენ თურმე, გვიკლავენ ჩვენ ბიძინა ივანიშვილს. ეს რომან გოცირიძემ გააკეთა ეს განცხადება. ძალიან ვრცელია სია და როგორც ირკვევა სია კიდევ უფრო ვრცელია არსებული ინფორმაციით, არსებობს სატელეფონო ჩანაწერებით, მტკიცებულების სახით, აუდიო ჩანაწერებით მათ შორის, რომელიც ადასტურებს უკრაინაში მყოფი ხელისუფლების მაღალჩინოსნების ჩართულობას ამ ნაწილში. არაოფიციალურად უკვე ვრცელდება ზურაბადეიშვილის სახელი და გვარი, მათ შორის არის დასახელებული არის ბატონი მამულაშვილი. როგორ ფიქრობდა თემურ ალასანია, პრეზიდენტი, ყოფილი პრეზიდენტის ბიძა? ბატონ თემურ, როგორ ფიქრობთ თქვენ, თუ კი გადავხედავთ ამ პროცესებს, რასაც ვაკვირდებოდით თუნდაც ბოლო ერთი წლის განმავლობაში, არამარტო საქართველოში და რა ხდება ამ დაგეგმილ მკვლელობებთან დაკავშირებით, ისეთი ადამიანების წინააღმდეგ, რომლებიც ღიად უპირისპირდებიან აი ამ ნეოლიბერალურ ძალებს, რატომ არის გამორიცხული, რომ სამიზნე ყოფილიყო გარკვეული ძალების მხრიდან, იგივე ბიძინა ივანიშვილი, როცა გლობალური ომის პარტიაზე ვსაუბრობთ, როდესაც არის მოწოდებები საქართველოსთან მიმართებაში, რომ გაიხსნას მეორე ფრონტის ხაზი, რაღაცა კანონი არ უნდა იყოს მიღებული, მაგალითად LGBT თემის პროპაგანდა პირიქით განაგამის კანონით კი არ უნდა რეგულირდებოდეს, არამედ ეს კანონი უნდა იყოს გაწეული პარლამენტიდან და ასე შემდეგ. ძალიან დიდი ზეწოლები გავიხსენოთ იგივე ყოფილი ელჩის განცხადება, დღევანდელი მოქმედი ელჩი შეერთებული შტატების. რატომ არის გამორიცხული ეს, თუ თქვენ შეიძლება ეჭვის ქვეშ აყენებდეთ ამ ფაქტს, რომ ბიძინა ივანიშვილი იყო სამიზნე ამ გლობალური ძალების? გამარჯობა, დიდი მადლობა მოწვევის ქალბატონთა, მე ესალმები ტელემაყურებელს და დიდი მადლობა იმისთვის, რომ გიყურებენ. მე ვიტყოდი პირდაპირ, რომ დღეს მსოფლიოში მიმდინარე პროცესები ფაქტიურად ისეთნაირ ნიშნულზე გავიდა, რომ უნდა ვივარაუდოთ კი არა ყველა მტკიცებულება იმის, რომ ჩვენ დარწმუნებით ვთქვათ, რომ ვაბანგზე მიდის სწორედაც, რომ ეს ლიბერალური ფაშისტური ძალები, რომლებსაც სხვა შანსი აღარ ექნებათ, ან ეხლა, ან ვეღარასოდეს. იმიტომ თუ ეხლა ეს პროცესში შეუვიდათ ჩიხში, მე ესენი კონსერვატიული ძალები ყველა შემთხვევაში იღებენ ხელისუფლებებს ხელში და ყველა შემთხვევაში მსოფლიოში არსებული პარადიგმა ყველა ვარიანტში იცვლება. ეხლა შევხედოთ, მოდით აი ამ თქვენ კონკრეტულ შეკითხვას. ევროპაში თავდასხმები იყო, კი ბატონო. ამერიკის შეერთებულ შტატებში იყო, კი ბატონო. ბიძინა ივანიშვილი ასეთ პატარა სახელმწიფოს, მოდეს ვქოთ, მმართველი პარტიის საპატიო თავმჯდომარე, რომელსაც ვერც ევროპიდან, ვერც ფინანსებიდან, ვერც შეერთებული შტატებიდან ფაქტიურად ძვრა ვერ უყვეს, აღიზიანებს თუ არა ეს მსოფლიოს
ის ადამიანი, რომელსაც 2 მილიარდი ცალკე ყველანაირი კანონის დარღვევით აქვს, მოდის ვთქვათ, სანქცირებული, თეორიულად არა, მაგრამ პრაქტიკულად, უფრო თეორიულად არა, მაგრამ პრაქტიკულად ეს ასეა, ადამიანი, რომლის ქონებაზე წნომა აქვს და აშინებენ იმით, რომ მას სხვა ქონებასაც დაუყადაღებენ, რაღაც ემის სანაცვლოდ თხოვენ წავიდეს, თხოვენ კი არა, მოითხოვენ წავიდეს მეტყოთ პირდაპირ დათხოვებზე. ეს არის ევროკავშირის მოთხოვები, ევროკავშირის დირექტივები და შეერთებული შტატების მიზნების განსახორციელებად საქმეების ერთობლიობა, რომელიც რეგიონში დომინაციას არ დააკარგვინებს, შეერთებული შტატების ეკონომიკას, დოლარის დომინაციას და სასაქონლო საფონდო ბირჟების ძველი წესის შენარჩუნებას. რასაც საფრთხე შეუქმნა ეგრეთ წოდებულ ბრიქსის სისტემამ, პროექტმა. ანუ აი ახლა მე კითხვას სვამ. თუ ერთი ადამიანის მკვლელობით ქვეყანაში შეიძლება შიგნით კარგი არეულობა, ძალიან მაგარი არეულობა შემოიდან. რატომ არის გონებას მოკლებული, ან აზრს მოკლებული, რომ ერთადერთი შანსი, რომელიც მან დარჩათ, არის ეს, იმიტომ რომ სხვა ვარიანტი ქართულ საარჩევნოში ვერ უგებენ. საზოგადოება ისევ დგას ეროვნული ტრადიციული ღირებულებების მხარეს და საზოგადოებაში ვერ ჩამოყალიბდა ნეოლიბერალური ფაშიზმის დოქტრინალური ვთქვათ გარემო. ესე იგი, რა რჩება? ერთადერთი გზა არის არეულობა, ხო? უბრალოდ თქვენ თუ დაუშვით ახლა წარმოედგინეთ სურათი, რომ ბიძინა ივანიშვილი აღარ არის. რას აკეთებს ქართული ოცნება, რა ხდება სახელმწიფოში? წარმოუდგენელი ქაოსი იწყება, ბატონ თემო, რასაც სიტუაციაში შეიძლება ჩვენმა აყურებელმა გაგვაკრიტიკოს, რომ ერთ ბიძინა ივანიშვილზე არის დამოკიდებული ქვეყნის სტაბილურობა. სამწუხაროდ ასე ჩანს და ასე შეიქმნა ეს პროცესები, რომ ერთ ბიძინა ივანიშვილზე არის ქვეყნის სტაბილურობა დამოკიდებული. თქვენ ხუბო ახსენეთ. დიახ. აი, რა შოშია სად ეს საკითხი და სად ეს საკითხი, მაგრამ ნახეთ, ზეწოლის დონე. ახლა ხელვარება რომ გამოიწვიოს, საჭირო არის გამოიწვიოს უმაღლესი სასწავლებლების პროფესორების და სტუდენტების აჯანყება. ყველაზე მომგებიანი, იმიტომ რომ სტუდენტებმა რაღაცა შედეგი იმათი გათვლებით დადეს. დღეს საქართველოს საგანმანათლებლო სისტემა ყველა სამეცნიერო კვლევა, ყველა სამეცნიერო პროექტი აბსოლუტურად ყველა ხორციელდება დასავლური გრანტებით. თუ მე თქვენ დაგემოქრები და გეტყვით, რომ აი ამ უნივერსიტეტში დიაქტორად ბიძინა ივანიშვილის დაარსებულ უნივერსიტეტში, მე მინდა რომ რექტორი იყოს ხუბუა. თუ არა და აი ამ გრანტებს ყველაფერს ვაჩერებ და ყველა აბსოლუტურად კვლევა ნულდება და მე შეგიჯახე თელ პროფესორებს თავის სტუდენტებით, რა პასუხი გეკლებათ თქვენ? ანუ ბატონ თემურ, თუ სწორად გავიგე, გია ხუბუას შესახებ მიღებული გადაწყვეტილება იყო ერთგვარი ევროკავშირიდან წამოსული ზეწოლა. აბსოლუტური შანტაჟი. ეხლა ორი თვით ადრე არჩევნებამდე ვის ჭირდებოდა ხუბუას დანიშნა? ეხლა თქვენ მითხარით მე, ვის შეიძლება? თუმცა მისმა დანიშნამ ძალიან ბევრი კითხვის ნიშნები გამოიწვია საზოგადოებაში, იგივე პროფესორებში, რომ ეს კატეგორიულად მიუღებელი იყო ოცნები. მაგიტომ იყო გაკეთებული ქართულად, სწორედაც რომ იქუნდა დაარკვა, სადაც სწორედ რეზონანსი იქნება. ანუ საზოგადოების ის ნაწილი, რომელიც ვერ გაიგებდა და ამას კარგად ვერ აუხსნი. მე შეკითხვა მაქვს. ხელისუფლებასთან სხვა, მე ვეკითხები, რატომ აქვს ჩემ უმაღლეს საგანმანათლებლო სისტემას ამხელა დამოკიდებულება დასაბლურ გრანტებზე? მე რატომ არ მაქვს ჩემი პროექტები, ჩემი გრანტები, ჩემი დაფინანსება და ასე შემდეგ? ესაა ჩემი კითხვა და მოთხოვნა, რომ ესეთ სიტუაციაში არ აღმოჩნდეს სახელმწიფო. ანუ ყველა აბსოლუტურად ყველა გაჩეგდა და დაამოწმოთ. სულ ყველა გრანტი, რომელიც დღეს უნივერსიტეტებში არის, USAID-ის და ასე შემდეგ, ყველა არის დასავლური. ანუ გრანტები, რომლებიც დღეს ვიღაცებს უკვე მოგებული აქვთ, გუშინ მაგათად კონკურსში გამარჯვეს, გუშინ წინ და ხვალ დაფინანსებას ელოდებიან, ისინი ვინც პროცესში არიან და ისინი ვინც უკვე დასასრულში არიან და ხვალ ახალ პროექტს აღებას აპირებენ, ყველა ამ ადამიანის დაპირისპირება შეუძლიათ ერთი დაწყაპონებით. ანუ მიზან მიმართულად გაკეთდა ეს ხუბუას შემთხვევაში, მაგრამ ბატონო, თქვენ პოლიტიკური სვლა იყო ეს? ოღონ განათლების სისტემის გამოყენებით გეტყავენ ყველა სულ წერტილში, რომელიც დიდი ხნის წინ დაიპყრეს. ანუ საქართველოს ტერიტორიის 20% ანექსირებულია რუსეთის მიერ, მაგრამ პოლიტიკური სეგმენტის 100% ანექსირება უნდათ დასავლეთ. ანუ ნახეთ, მოქმედებაზე გადავიდნენ, ფიზიკურ მოქმედებაზე პირდაპირ გადავიდნენ. ანუ ბოლო შანსია, ქალბატონო, და ბოლო შანსია 2024 წლის არჩევნებამდე, ამერიკის არჩევნების დასრულებამდე. თუ მოახერხეს ან გადატრიალება მოახერხეს, თუ არა, ქუდი უნდა დაიხურო
უნდა ეგეთწოდებული აკესი აკეთო და დაახვიო აქედან. ეს დარჩა. იმიტომ რომ ბრიქსი ძლიერდება, ჩინეთი ძლიერდება, როგორც ჩანს, ნაფართოვდება ეს. და რაც თავარია, ბრიქსის ქვეყნები უკვე იყურებიან საბოლოო და რომ ვთქვათ, სამომავლო ინტერესებით, თუ როგორი იქნება საბანკო ურთიერთობები მათ შორის, როგორი იქნება გაცვლის სისტემა საკუთარ ვალუტაზე და რის საფუძველზე მოხდება ეს ყველაფერი, ანუ რა ჩაანაცვლებს ეგრეთ წოდებული სვიფტის სისტემას და როგორ გაჩნდება აბსოლუტური ალტერნატივა დედამიწის მეორე მხარეს, სადაც რესურსების მფლობელები, პროდუქტების მფლობელები არიან ბრიქსის ქვეყნები. და ევროკავშირი ცეკვა-ცეკვით, სიმღერ-სიმღერით შეუერთდება, იმიტომ რომ მას არანაირი არჩევანი არ აქვს. ოღონდ როგორმე ახლა დაახწევს ამერიკის ზეწოლას, აი ესე ვიტყოდი, პირდაპირ ყველგვარი მიგება მოგების გარეშე. ა ბატონ თემურ, საზოგადოება შეიძლება დასვას ახლა კითხვა და მეც გამიჩნდა ეს კითხვა, თუ კი აი ესეთ გადაწყვეტილებების წინააღმდეგ ვერ მოქმედებს ხელისუფლება და ემორჩილება იმ დირექტივებს, რაც მოდის დასავლეთიდან კონკრეტული თანამდებობის პირების სად შეიძლება დაინიშნოს, მაშინ გამოდის რომ ეს დაპირისპირება დასავლეთთან, ეს არის ესე ვთქვათ რაღაც კარგად ორგანიზებული თემა, რატომ აქ გარანტია იმისა რომ კანონი რომელიც გამჭვირვალეობის სახით შემოვიდა, მაშინ ეს არის კანონი კანონისთვის და მას ზემოქმედების ძალა არ ექნება. თუ კი მე მეტყვის დასავლეთი რომ იცით რა, თუ ამას არ დანიშნავ მე აქ გადატრიალებას მოგიწყობ, ამიტომ იზოლებული ვარ, დავეთანხმო მას და დავეკვემდებარო და მივიღე ეს გადაწყვეტილება, მაშინ რაში გამოიხატება ამ კანონის მოქმედება? ეს ამას როგორ ახსნით? ქაბატონო თამთა, ნახეთ პრობლემა რაშია. პრობლემა მაგაში კი არა, პრობლემა არის იმაში, საქართველოს ხელისუფლებამ არ გადადგას ისეთი ნაბიჯი, რომელსაც გაუტარებენ როგორ კონსტიტუციის დარღვევას. ანუ კონსტიტუციაში ჩაწერილია ევროატლანტიკური ალიანსისკენ მისწრაფების საწინააღმდეგო ქმედებას. ამიტომ საქართველოს ხელისუფლება უნდა გაეძახოს და იძახდეს და კიდევ უნდა იძახოს არჩევნების დასრულებამდე წინ ღირსებით ევროპისკენ, და არ უნდა შეუწყოს ხელი შესაძლო მსგავს პროვოკაციას ხუბუას ან ვიღაცის ან ვიღაცის გამო არჩევნებამდე, რომელიც შეიძლება იმას გამოიყენონ არჩევნების დამატებითი რესურსის სახით საწინააღმდეგო ძალების მობილიზებისთვის. ეს არის მარტო. ნახეთ რა არის, ისინი აწვევიან 2024 წლის არჩევნებამდე რაღაცად მოახდინონ და ხელისუფლებამ შეიძლება ყველაფერზე თავი დახაროს ახლა, იმიტომ რომ 2024 წელს არჩევნებამდე არ მისცეს საშუალება რომ დაადანაშაულონ კონსტიტუციის დარღვევაში ან საქართველოს ხელისუფლებას დაძლონ ბრალი იმაში, რომ საქართველოს ხელისუფლება უარი თქვა ეგრეთ წოდებულ დასავლურ გრანტებზე და აი ამდენი სტუდენტი და ამდენი პროფესორი დატოვა როიტყან სამეცნიერო კვლევებისა და სამეცნიერო როიტყან პერსპექტივების გარეშე. ბევრი მათგანი უცხოეთში იყოფება მივლინებით, ბევრი და ხო წარმოგიდგენთ რა შეიძლება მოყვეს. ახლა გამიჩნდა კითხვა ლუგარის ლაბორატორიასთან დაკავშირებით, ბატონო თემო, რომელიც ასევე არის მთლიანად კონტროლირებადი დასავლეთის მხრიდან, კონკრეტულად შეერთებული შტატების მხრიდან. რატომღაც აი კვლევებზე როდესაც საუბრობთ, აი უცბად გამოხსენდა ლუგარის ლაბორატორია. ერთგვარი საფრთხის მატარებელი რამდენად შეიძლება იყოს ეს სახელმწიფოსთვის, სადაც საქართველოს ხელისუფლების იურისდიქცია არ ვრცელდება. თქვენ დეპუტატი ვიყავით, მე მახსოვს, როდესაც დეპუტატებმა მოითხოვეთ შესვლა და დათვალიერება ერთგვარი ლუგარის ლაბორატორიაში. მაშინ პარლამენტის თავმჯდომარე იყო თვარცდები დავით უსუფაშვილი, რომელმაც ამის ნებართვა თვარცდები არ მოგცა დეპუტატებს. არა, ნახეთ რა იყო. საფრთხის მატარებელი რამდენად არის ლუგარის ლაბორატორია ამ პროცესების გათვალისწინებით? პირველი, რომ დიდი საფრთხის შემცველია. მეორე, რომ ნებართვა მოგცეს, მაგრამ იქ ყველაფრის დათვალება არ შეიძლება, არის უბრალოდ სადაც ვერასოდეს ვერ შეხვალ. მესამე, კითხების დასმა იქ რა შეიძლება და რა არ შეიძლება ძალიან შეზღუდულია და პასუხები რა თქმა უნდა შეუძლებელი, და მეოთხე, ყველაფერი გააკეთეს, რომ იმ ადამიანებს მოაკეთეთ პირადად მე, რომელსაც ძალიან მინდოდა რომ იმ კომისიაში ყოფილიყავი, რომელიც ჩავიდოდა დაათვალიერებდა ლუგარის ლაბორატორიას. ყველაფერი გააკეთეს, რომ იმ დღეს მე წავსულიყავი ქუთაისში და სწორედ იმ დღეს მოწყობილიყო წასვლა, რომელსაც მე პირადად მოვითხოვე რომ ყოფილიყავი მაგ ჯგუფში, იმიტომ რომ იმ ტექნიკური აღჭურვილობით ბევრი რამის მიხედრა შეიძლება კითხვის გარეშე, თუ რა შეიძლება გააკეთო მაგ ტექნოლოგიურ დონეზე. ამიტომ ადამიანებს, როგორ ჩანს, ვინც ერკვეოდა ტექნოლოგიებში, წინასწარ უთხრეს უარი. შესაბამისად, ის რომ შეერთებულ შტატებში მე ჯერ კიდე მანამდე ყოველთვის უარს მეუბნეოდნენ,
იმიტომ რომ ერაქში ვიყავდი ნამყოფი, იმიტომ რომ თავდაცვი სისტემაში ავიაციის ინჟინერი ვიყავდი და თვითმფრინავებს ვაშენებდი, ამერიკის ერთობლივ შტატებში ჩემთვის იყო ყოველთვის დახურული. Და მხოლოდ და მხოლოდ დეპუტატობის დროს მომეცა შესაძლებლობა, რომ აგრეული კომიტეტის ეგიდით როგორღაც გავეშვი, უბრალოდ როგორც დიპლომატს ვერ მითხრეს უარი. თუ მანამდე იმდენი უარი აქვს, ნათქვამი ალბათ არ ვიცი. აი ეგ არის პასუხი, ნახეთ, საფრთხე არის, მაგრამ ამ ვითარებაში რამდენად შეუძლიათ ლუგარის ლაბორატორიის გამოყენება, იმიტომ რომ პირდაპირ ბრალდება ეგრევე ამერიკის შეერთებული შტატებისკენ წავა ამ ვითარებაში. სხვა შემთხვევაში ლუგარის ლაბორატორიის გამოყენება შეიძლება არის მშვიდობიან რაღაცებით თვითონ ჩახუტებული ვარ და ერთმანეთს თუჩებში იყოს, მაგ დროს ბავშვებს ეს არის ერთი, მაგრამ ეხლა რომ მოხდეს ეხლა საფრთხის შემცველია, მაგრამ ვერ იზარდება მაგას, იმიტომ რომ ამას მოყვება ურთულესი გართულება ამერიკის შეერთებული შტატებში, იმიტომ რომ საქართველოს ხარ იწება დამთავრდება ამერიკის შეერთებული შტატების მომავალი. არ გადადგას ეხლა კიდე დამატები ისე ნაბიჯს, რომელიც ხვალდებ პერსპექტივებსაც დაუხურავს შეერთებული შტატებს, იმიტომ რომ თუ დღეს სხვაგვარად გადათამაშდა ეგრეთ წოდებული მსოფლიო საჭადრაკო მაგიდაზე სათამაშო სიტუაცია და სულ სხვა ფიგურები აღმოჩნდა სულ სხვა უჯრებზე, ზათხოვნდა იყო იმ თამაშის გასაგრძელებლად. ანუ ისე ხომ ვერ იზამ, რომ სათამაშო მოედანი არ დაიტოვო. შესაბამისად, შეერთებული შტატები მაგ ვარიანტსაც ხომ განიხილავს, რომ თუ დაკარგავს აქ გავლენებს, თუ ბრიქსი იმარჯვებს, რა ალტერნატივა შეიძლება შეერთებულმა შტატებმა შექმნას, რომ მსოფლიოს მომხიბლელობის რაღაცა ნაწილში ეკონომიკური კოლაფსი არ განიცადოს. თორე სხვა შემთხვევაში 35 ტრილიონი საგარეო ვალის პირობებში და ამხელა ძალების ერთ მხარეზე დადგომის და მსოფლიო რესურსების ეგრეთობლივი ნავთობდოლარის დაკარგვის იმის დაკარგვის პირობებში ვინ ხარ მერე შენ? სვიფტის დაკარგვის პირობებში, დოლარის დომინაციის დაკარგვის შემთხვევაში ვინ ხარ მერე შენ? აი ნახეთ მომენტი სად მოვიდა. ანუ ეს მიჯნაობა განვიხილოთ და დააგვდით რა ხდება ისრაელში, დააგვდით რომ ირანის ჩათრევა უნდათ ომში. ხედავთ რაც ხდება მეზობელ სასომხეთში ბატონო? ხედავთ როგორ ყველაფერს აკეთებენ სასომხეთში და ხედავთ უკრაინაში როგორ იბრძვიან, რომ ბოლო ჯარისკაცამდე შეინარჩუნონ იქის მდგომარეობა როგორიც არის. და მსოფლიოს დაუმტკიცონ რომ თუ უკრაინა დამარცხდება, რუსეთი აპირებს თურმე ევროპის აღებას. რა სისულელია. ევროპიდან ფაქტია, რომ რუსეთი სულ გამოვიდა. ვარშავის ხელშეკრულებიდან რაც გამოვიდა, საერთოდ გამოვიდა ყველაფერი. უკრაინაზეც არ იქონდა ნათქვამი, რომ არა დონბასის დაშენებ ის მოვლენები, რომლებიც ცნობილი მოვლენები, რომლებიც დაიწყო უკრაინამ, ხო? და დიდი ბოდიში ახლა თუ სახეში გილაწვნებენ ერთხელ ორჯერ სამჯერ, მერე მაგარი მუშტი რომ მოყვეს ამას, რატომ დავამთხოვნო ის, ვინც ბოლოს მუშტი მოიქნია. იმიტომ რომ მანამდე ყველა აფურთხებდა და სახეში ულოცნობდა. დღეს ჩვენ ვინ გვიქნევს ბატონ თემურ მუშტის? ცხადია რომ გადავიდნენ მოქმედებაზე პოლიტიკურ მკვლელობების მცდელობებზე. მე ვახსენე კიდევაც აი თქვენ უკრაინაზე საუბრობთ, უკრაინაში ბრძოლი ქართველები, ისინი ამბობენ რომ მათ აქვთ უფლება ჩამოვიდნენ საქართველოში და ცხადია რა თქმა უნდა, ისინი ჩვენი მოქალაქეები არიან და აქვთ უფლება იცხოვრონ საქართველოში, იყონ საქართველოში, მაგრამ მათ მიმართ როდესაც ჩდება კითხვები, ეს იწვევს ძალიან დიდ გაღიზიანებას ისევ მათი და მათი მხარდამჭერების მხრიდან. დღეს ვინ გვიქნევს ჩვენ მუშტს, რომ თუ კი გადავხედავთ აი პოლიტიკური მკვლელობების სერიებს, რაც იყო ბოლო რამოდენიმე ხნის განმავლობაში და პირდაპირ პრემიერ-მინისტრს დაემუქრნენ, ხო, ევროკომისარი პირდაპირ დაემუქრა, ხა პოლიტიკური ტყვიას როდესაც ახსენებს ადამიანი და ფრთხილად უნდა იყო რომ არ გაიზიარო ფიცოს ბედი, ეს არის მუქარა რა თქმა უნდა და საინტერესოა რატო არ არის ამაზე რეაგირება, მე გამოძებას გულისხმობ. მოქმედებაზე როდესაც არიან გადასულები და როდესაც ასეთ ძალასთან გაქვს საქმე ბატონ თემურ, რამდენად არის საფრთხე დადგეს, მიიქტას მიზანი მიღწეული? ნახეთ მიხეილ სააკაშვილი, რომელიც დღემდე ვიბამედის კლინიკაში არის, გადაიმყოფება და არ გადაყავს, იუსტიციის მინისტრი ამბობს, რომ ისი ჯანმრთელობის მდგომარეობას დაელოდება, თუმცა ცნობები, რომ სააკაშვილი არის ცუდად, არ ვრცელდება ეს ხმები, ეს ინფორმაციები არ არსებობს. მე მიქოშ ეს კითხვაც აქვს საზოგადოებას ქართულ ცნებასთან, რატომ არიდებენ თავს? მაგალითად ერთ-ერთმა მითხრა ასეთი რამ, რომ ნუ იყოს იქ
კლინიკაში პრეზიდენტი ხელბორკილებით სიხე რაღაცა მაინც და მაინც არ არის ლამაზი ფორმა. ერთ-ერთმა ასე გამიმარტა სააკაშვილის დღევანდელი მდგომარეობა. თუმცა ნახეთ რა ამბობს ის დღეს. ჩვენ ვემზადებით არა რევოლუციისთვის, არამედ ხმებისთვის ბრძოლას ვიწყებთ. Რომ როცა გაყალბებული არჩევნების შედეგებს გამოაცხადებდნენ, უნდა მოვემზადოთ ქუჩაში დგომისთვის, დღეების, კვირეების, თვეების განმავლობაში. ეს არის პირდაპირი მოწოდება სახელმწიფო ხელისუფლების დამხობის, რაც არის ერთ-ერთი მუხლი, 315 მუხლი, რომლის საფუძველზე მიმდინარეობს გამოძიება სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში. კი ბატონო. კი ბატონო. ზუსტად მაგას ამას არის მამაგზე წასვლა, ეს არის ბოლო მცდელობა, ამიტომ მეგელი წავდნენ ყველაფერზე. მოდით შეკითხვა. ვინ უნდა გამოაცხადოს, რომ საქართველოში არჩევნები გაყალბდა? იმ სახელმწიფო მხოვარა, რომელსაც ძალიან თუ კითხვას მისო. ხო, რომელსაც დიდი ბოლიში და დღემდე დავები აქვს ამერიკის შეერთებულ შტატებში, ტრამპისა და ბაიდენის არჩევნებთან დაკავშირებით. ის ხოვარა, რომელიც ხან ბრალს უყენებს პრეზიდენტს და მე როცა საჭიროა ბრალს უხსნის, იმიტომ რომ პოლიტიკური კონექტივის მიუღებელია. იმისთვის ხოვარა იმ საქართველოს, რომელსაც წინას არ პრეზიდენტის მკვლელობები ჯერ კიდევ გამოძიებული არ არის და თაროზე უდევს. იმ სახელმწიფოს ხოვარა, რომელმაც მთელი მსოფლიო სისხლის დალევით ააშენა თავისი დომინაცია და ასე შემდეგ. ვინზე მელაპარაკები, ვინ უნდა გამოაცხადოს გახადებულ არჩევნებს? ახლა მოდით დავუმდეთ ევროპისკენ. იმ ევროპას ხომარა, რომელშიც ასევე ჰქონდათ მცდელობა პირველი პირების იმკვლელობის. იმ ევროპაში ხომარა, სადაც დომინაცია გახდა აბსოლუტურად არატრადიციული ცხოვრების წესის და იგივე შეერთებულ შტატებს დოლარზე რო უწერია სიხალბე in God we trust, ჩვენ გჯერა ღმერთისო, სრული ბლეფი და სრული სიცრუე ხომარი, მაგრამ ვერ უწერიათ დოლარზე. ანუ აი ამ დენ სიცრუეს ნორმალური ადამიანები რომ უყურებენ, იმათ ესენი ქუჩაში ვერ გამოიყვანენ. რამდენი წინდა იწირონ და იკიბო. ანუ არჩევნები გაყალბდა უნდა თქვას ავტორიტეტულმა პირმა, რომლებიც არ არსებობს. მათი ავტორიტეტი ნულს ქვემოთ ჩამოვარდა. დღეს მსოფლიოს ლიდერები, ეგრეთ წოდებული ევროკავშირის ლიდერები, ნახეთ რომ ამოფხოვნენ მონათმფლობელობას. დააკვირდით, ევროპარლამენტში დღესაც კი კომიტეტის თავმჯდომარე თავმჯდომარის მოადგილეებს სკამს მონები უწევენ, რომ უნდა დაბრძანდეს და სკამი უნდა მიუწვიონ. ჩვენთან ეგეთი რამე არ არის. იქ დააკვირდით, მოვიდა სკამი გამოუწიეს, დაბრძანდა და მიუწიეს. ეს ისევ დარჩა მათ ცნობიერებაში. და მაგათ მოუდა მივითითონ მე რა გაყალბდა და რა არა. წარმოიდგინეთ 21 საუკუნეში, სადაც ჩვენთან ხედავთ როგორი სტატუსით სარგებლობენ დეპუტატები და როგორი სტატუსით სარგებლობენ. რამდენი კორუფცია შეერთებული შტატების ესა რა ქვია კონგრესმენი ეხლა ხან და რამდენია კიდე ეგეთი რომელსაც ვერ გამოიტანენ და ეს გამოიტანეს სამზეულოზე. არაფრის მაქნისნი კონგრესმენები გამოდიან და საქართველოს ხელისუფლებას ამონათებენ, აძლევენ რჩევებს, დირექტივებს. ეს ერთგვარად ჩვენთვის ქართულ მედიაში არის პოლიტიკური დღისწესრიგი და ეს ქმნის პოლიტიკურ დღისწესრიგს ქართული მედიისთვის. ამერიკაში უცნობი ვიღაცა კონგრესმენი, აი მართლაც რო არაფრის მქთმელი კონგრესმენი სახელი და გვარი, რომელიც მე მგონი ოჯახის წევრებმა იციან მარტო თუნდაც ჯერდებულ შტატებში. აი ისინი საქართველოს ხელისუფლებას მოუწოდებენ რაღაცაზე და ამაზე იქნება პოლიტიკური მედია ამაზე ქმნის პოლიტიკურ დღისწესრიგს, პოლიტიკურ ამბიცს ბატონ თემურ. ნახეთ, მაშინ როდესაც ნახეთ საქართველოს პარლამენტმა რომ მიიღო ეს კანონი გამჭვირვალების შესახებ და ძალიან ბევრი ეგრეთ წოდებული ფინანსური წყარო, რომელიც პოლიტიკას რომელიც პრეზიდენტმა საკონსტიტუციოში გაასაჩივრა და ახლა ჩვენ როცა ვსაუბრობთ იქ უკვე ამაზე მიდის ჯერჯერობით არ ვიცი რა გადაწყვეტილება. რომელიც ძალიან ბევრი რამ ჩაჭრა. ნამდვილად. გადაწყდა და უკვე პირდაპირ წამოვიდა რომ ესე იგი ის ხელისუფლება ეგრეთ წოდებული ნეოლიბერალური ფაშიზმის ხელისუფალი იქიდან უკვე პირდაპირ ამმათებენ მოსახლეობას, რომელსაც გონიათ რომ საქართველოს მოსახლეობას ერთ მათ ავტორიტეტი აქვს, სახელი აქვს და ამით იღაეხმარებიან ხალხს, იმიტომ რომ ფინანსები ჩაიჭრა, ისე ვეღარ მოისყიდიან როგორც აპირებდნენ მოსახლეობის მოსყიდვას, ისე ვეღარ იმოქმედებენ როგორც უნდა იმოქმედა და დარწმუნებული ვარ, ბევრ ამას გავიგებთ არჩევნების წინ, აი ამ ფინანსებზე, მაგარ სამთავრობო ორგანიზაციებზე.
იმ თანხებზე, რომლებიც გაეცემოდა პოლიტიკური ნიშნით და პოლიტიკური მიმართულებით, და ჩვენ ვიცნობთ, კანონი კრძალავს უცხო ქვეყნიდან პოლიტიკური პარტიების დაფინანსებას, თუ შენ ამას აკეთებ არასამთავრობო ორგანიზაციის და ავლით იგზებით დახმარება, მაინც დასავლურია. აი ნახეთ ევროკავშირმა რა ქნა ბატონ თემურმე ჩაგეკითხებით, შეიძლება ხა მაყურებელმა ბევრჯერ გამაკრიტიკოს ამ ჩაკითხვებზე, მაგრამ მინდა რომ მე ამომწურავი იყოს ეს ინტერვიუ. 30 მილიონი გადავიდა ევროკავშირმა, ღია თქვა რომ 30 მილიონს რომელიც განკუთვნილი იყო თავდაცვისთვის, გადადის მედიაში და არასამთავრობო სექტორში, რომელიც თითქოს მათი განცხადებით არის დევნის ობიექტი საქართველოში. ეს არ არის გაუმჭვირვალე ეს თანხა? ეს თანხა ხდება გამჭვირვალე, იმიტომ რომ ვალდებულება აუცილებლად ესე იგი არსებობს, მაგრამ ნახეთ რა არის, ვალდებულება ამ თანხაზე არ არის. ვალდებულება კანონის მიხედვით 2023 წლის თანხებზეა. ამიტომ ისინი ნახეთ აი პირდაპირ ღია რომ ამბობ რომ ვაბანგზე მიდებით კი ღიად მიდიან პროვოკაციას, როგორ შეიძლება თავდაცვის სამინისტროს გამიზნული თანხა შენ არასამთავრობო ორგანიზაციებს. მოდი ესე ვთქვათ, ბიუჯეტს როდესაც ამტკიცებენ, ბიუჯეტი ნებისმიერი სერიოზული ორგანიზაციის ბიუჯეტი მტკიცდება სპეციალურ სხდომებზე წლის ბოლოს და ასე შემდეგ. როგორ შეიძლება ბიუჯეტი აი ესე უცბად სკაპარ და ვიღაც ერთი დაწახებით ეგრე უცბად შეცვალა? ხო ხედავთ რამხელა შავი ფული ტრიალებს პოლიტიკაში, რამხელა შავი ფული ტრიალებს არასამთავრობო სექტორში. მე მაინც გონია რომ ევროკავშირმა ამითქვა რომ ქართული საჯარისო ნაწილების სამშვიდობო მისიაში მონაწილეობის მიღება, რომელსაც ისინი თვლიდნენ რომ ის იყო უაღრესად მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება ხელისუფლების მხრიდან, პირიქით ესენი თვლიდნენ მათ ჩათვალეს რომ ეს იყო ვალდებულება საქართველოს მხრიდან და ამით ერთგვარად დააკნენ ეს ქართული სამხედროების სამშვიდობო მისიაში მონაწილეობა, რომელთა უმრავლესობა სამწუხარო დასახიჩრებული ჩამოვიდა იქიდან. როდესაც აი ნახეთ რა არის, სულ მაგასაო. როდესაც ეკონომიკის სპინაზე დოლარს სხვა გიდებს, შენ ხმის ძალა არ აქვს, იმიტომ რომ მეორე მხარეზე იმ პინის ვისი დადებულიც არის ეკონომიკა, დავლენა იმისია. სულ მაგასაო, ნებისმიერი ქვეყნის ეკონომიკური პოტენციალი პირდაპირ პროპორციულია მისი საშინაო და საგარეო პოლიტიკის მაგნიტუდებს. ეკონომიკა თუ ჩემია და მე გეხმარები და პოლიტიკა ხო არ მეთქვით ვისია? ამ მაგას გაუბის ახლა ბიზნესმენი ქართულის, მაგრამ აი ამ პოლიტიკური ანექსიდან გამოაძროს სახელმწიფო. ამიტომ ეს ორი თვე როგორღაც უნდა ავიტანოთ, ხუბუაც როგორღაც უნდა ავიტანოთ, აი ეს გამოხტომები როგორღაც უნდა ავიტანოთ ყველაფერი. რეაქცია უნდა მოვახდინოთ არჩევნების წინ და რეაქცია უნდა მოვახდინოთ არჩევნების შედეგებში. ამის შემდეგ აი როგორც კარები რომ გააღოთ, სხვა ოთახში შეხვიდეთ, აქეთ რომ მოხუროთ, ეგეთი ეფექტი იქნება. ეს უკვე სულ სხვა სივრცეა. ამ კარების მოხურვა არ მოხურვა უკვე ჩვენი გადასაწყვეტი იქნება და იმ მხარეს, რომელიც ჩვენ გვეუბნებოდა, რომ ჩვენი ადგილი აქეთ არის, ხვეწნას დაგვიწყოთ, რომ კარები ღია დავტოვოთ. ამას ვამბობ პირდაპირ, ყოველგვარი მიკიბვამოკების გარეშე. საქართველოს როლი მაშინ გაიზრდება ზუსტად, როდესაც ჩვენი საჭიროება პირველად საერთაშორისო დონეზე გაჩნდება აუცილებლად, იმიტომ რომ ბრიქსის პროექტის მექანიზმები ირთვება სულ ყველა ჩავთვალ გამოთვლილი და აქ დომინაციაში ერთ-ერთი მთავარი სუბიექტი არის საქართველო. და ეს გზა ხომ არ მეტყვით აზიიდან სად მიდის? ევროპაში, რომელიც დღეს ძალიან ძიმე მდგომარეობაშია. რუსეთის ეკონომიკაზე დამოკიდებულება ევროპის გაიზრდება რესურსების გავლით და მეორეც რუსეთმა შეიძლება სხვა რამე გაუკეთოს. რუსეთ შეიძლება უთხრას, რომ მე რესურსებს აღარ გაძლევთ. რა გჭირდება თქვენ ამ რესურსით რომ დაამზადოთ? ნუ თქვენ მეუბნებით აი ეს რედუქტორები ESSS. მომესეთ ნახაზები, დამიკვეთეთ, მე დაგიმზადებ და რედუქტორებს მე გამოგიზავთ. ნედლეულს აღარ გქენი. სამედი შენი ევროპა. ამიხსენით ვინმე რა კანადიდან ჩამოტანილი და იმიდან ამერიკის შეერთებულ შტატებში ნედლეულს აკირებს კონკურენციის გაწევას ამასთან, ვისთანაც სოფლიოს რესურსების, ბუნებრივი რესურსების 50% მოძიებულია. და მოსაძებელი ერთმანეთს კიდე რამდენიმე, მაგრამ საერთოდ აუცილებელია რუსეთი მთლიანად. ბატონ თემო, ჩვენ ბრიქსს და ჩინეთს და ამერიკას აუცილებლად შევეხებით, მაგრამ ბიძინა ივანიშვილის თემა მინდა ამოვწურო. როგორ ფიქრობთ ბატონ თემო, რა ეს
დაკითხვების სერიებით შემოიფარგლება ეს მძიმე საქმე, თუ ელოდებით, რომ ამას შეიძლება მოყვეს უკვე სხვა გადაწყვეტილება, კონკრეტული პირების მიმართ სისხლის სამართლებრივი დევნის დაწყება. Ამე, რადგან უკრაინაში მებრძოლ ქართველებს ვსაუბრობ, ისინი თვლიან, რომ ერთ-ერთმა მაგალითად თქვა, რომ აი, თუ ვინმეს ტერაქტს მოუწყობს, ეს იქნება რუსეთი. Მაგრამ აქ ინტერნაციონალურია დანაშაულთა ჯგუფი, დამნაშავეთა ჯგუფი, როგორც ჩანს, დამნაშავეები ალბათ ეჭმიტ მოწმეები, ასე შეიძლება ბოდიშს ვიხდე, იმიტომ რომ ჯერ ისინი დამნაშავეც სასამართლოს არ აქვს ცნობილი. როგორ ფიქრობთ, ბატონ თემურ, საფრთხე რამდენად რეალურია და ის, რომ ამ ჯგუფში აღმოჩნდნენ საქართველოს მოქალაქე ქისტები, საქართველოში მცხოვრები საქართველოს მოქალაქე ეროვნებით ჩეჩენი ბიზნესმენი და როგორც ამბობენ ჩეჩნური სქემა, ქსელი უფრო ვრცელია ამ საქმეში და ეს არ შემოიფარგლება მხოლოდ ერთი ჩეჩენით. Არსებობს ინფორმაცია, რომ უფრო დიდია ეს სია, რომელშიც რამოდენიმე ჩეჩენზეა სავარაუდოდ საუბარი და ქართველები. საკმაოდ დიდი ჯგუფია. კი ბატონო. მოდით პირველი. მე დეტალებს არ გავხსნა, ვერ გავხსნა, მაგრამ ეს ჯგუფი მუშაობდა, აი პირველად რომ გავხსოთ, ერთი წლის წინ ამ გამჭრელების კანონის და მთელი ქუჩებში, მთელი ამბები და 7 მარტის მოვლენები. მაშინაც მზადდებოდა ამ ჯგუფის მეშვეობით. თუ ავიდოდა ეს ტალაყა იმ დონეზე გადატრიალების მცდელობა, მათ შორის არ ვიცი ვისი ალბათ სუბიექტები, ზოგიერთ სუბიექტის ალბათ კვლელობაც აშენ, მაშინ ეს ჯგუფი საქართველოში მუშაობდა, როგორც ეს თემა დარჩა დახოლული. ამის შემდეგ, აი ეხლა როდესაც ეს ამან გაათამამა ისინი, როგორც ჩანს, კი ამ ჯგუფმა როდესაც დაიწყო კონკრეტული მოქმედებები, ჩვენ ეხლა საბედნიეროდ თუ სამწუხაროდ, ალბათ საბედნიეროდ, მოსახლეობა გაიგებს მარტო აისბერგის წვერს. დანარჩენი დარჩება ჩვენთვის უცნობი, მაგრამ ჯობს ესე დარჩეს ინფორმაციულად გამოვიდეს. საქმის სპეციფიკა ამას ერთხმა. საქმე დაკეთდეს და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად ესმის სახელმწიფო სპეცსამსახურებს. ძალიან კარგად ესმის, რამდენად მნიშვნელოვანია ახლა სახელმწიფო მართლობის, რა ვიტყვი, ბერკეტის მფლობელი სუბიექტების და პირველ რიგში ბიზნესმენების დაცვა. მე მგონი ეს ყველაზე ძალიან კარგად ისმის. მაგრამ ეს საფრთხე არის რეალურიც, ნამდვილიც, ხელშესახებით და ფაქტობრივად ყველა ლოგიკა მანდეთ მიდის, იმიტომ რომ სხვა ყველა ქმედება, რომელიც ფინანსების მეშვეობით, სხვადასხვა ზეწოლების მეშვეობით, გახსოვს ელჩის მივარდნა ბატონ ბიძინაევანიშვილთან და შემდეგ. არა მარტო ბიძინაევანიშვილთან, ირაკლი ღარიბაშვილთან, თავდაცვის მინისტრთან. რა თქმა უნდა, და ვეტერანთა დეპარტამენტის თავმჯდომარესთან. სხვა შორის მამუკა მდინარაძემ თქვა, რომ ღმერთმან უქნას დაგვჭირდეს იმ ფაქტების გასაჯაროვება. მამუკა მკერე ეგ მე ვთქვი, თუ გახსოვთ, დიდი ხნის წინ მე ვთქვი, რომ ხელისუფლება, აი როდესაც მე დავეწყე იმაზე ლაპარაკი, რამ ხელა ზეწოლები იყო, ხელისუფლება ხო და რო თქვა ეს ხელისუფლება, ბატონო თემო, ნახეთ რა არის ხელისუფლება, თქვა ყველაფერი ეს ჩოლები გამოიტანა, ამას ცუდი მხარე აქვს ის, რომ შენ სახელმწიფო სხვა სახელმწიფოები მე აღარენდობიან, იმიტომ რომ შენ შეიძლება აი ეს ლაპარაკები როცა დაგჭირდება მაშინ გამოიტანო, ეს უნდა იყოს უკიდურეს შემთხვევაში და თუ სახელმწიფოს მიიყვანენ მანდამდე რომ წამოვლენ პირდაპირ შანტაჟზე, უფრო სწორედ სიცრუეს გაგისაღებენ სიმართლეს, შეცდება ყველაფერი შენ დაგაბრალონ, მაშინ მოგიწევს თავის გამართლება და ამას მე მსოფლიო გაიგებს. მაგრამ ეხლა ჩვენ ყველა ეგეთ ვითარებაში რომ ყველაფერი სამზარეულო გარეთ გამოვიდანოთ, ეს იქნება რომ საცვლები გამოვფინოთ გარეთ და ყველას დავანახოთ როგორი საცვლები დავდივართ. ეს პოლიტიკაში არ ვარ, მეტყვი, მას უარყოფითი მხარე აქვს. კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს თქვი პირველად მე მოხარული ვარ, რომ ეხლა ხელისუფლებაც უკვე ამბობს იმას, რომ ჩვენ თუ მანდამდე მიგვიყვანთ, ჩვენ იძულებული ვიქნებით ეს გავაკეთოთ და თუ აკურდებით, მე ამდენი წელიწადი ხარი მქონდა ფიში დაგობებული და ხმა ამოვიღე მაშინ, როდესაც პირადად მე ჩავთვალე, რომ ეს უკვე უსაფრთხო იყო, თუ მე ამას ვიქნებ. თქვენ გასაჯაროვეთ პირველად, ბატონ თემურ, სწორედ იმ ზეწოლის შესახებ, რომელსაც ხელისუფლებაში არ ვარ, მე უკვე ღიავა გარკვეული, თან თქვი მარტო ის რისი თქმა შეიძლებოდა. თუმცა იმის იქი ძალიან ბევრია, როგორც არც არასოდეს არის რაღაცა, რაც არც არასოდეს არ უნდა თქვა და შეთანხმებით უნდა გარდაიცვალოს, როცა იმ ქვეყანაში წავა. ეგეთი ყოველთვის იქნება. შენ როცა ხარ პოლიტიკოსი, უნდა გესმოდეს რისი თქმა შეიძლება და რისი არა. თუ არა, შენ პოლიტიკოსი არ ხარ. პირველი, მეორე, ვერასოდეს ვერაფერს ვერ გააკეთებ და ვერასოდეს ვერ გეკნება პოლიტიკაში ნდობა.
თუ შენ ენა უფრო წინ ისწრებს ვიდრე გონა. მაგრამ მადლობა ბატონ თემურ იმისთვის, რომ ჩვენ გვითხარით, ჩვენ საზოგადოებას გულისხმობ, რამოდენიმე ეთერში საუბრეთ თქვენ, მათ შორის ჩვენთანაც, გონიერშიც ჰქონდათ ამ თემაზე საუბარი და მადლობა ამისთვის, ფორჯიშიც იყო ამაზე საუბარი და გვითხარით ჩვენ, თქვენ როგორც პარლამენტის წევრი, რას ხედავდით, რა ზეწოლები მოდიოდა და როგორ იძულებული გახდა ხელისუფლება მაშინ კონსტიტუციაში მიიღო ჩანაწერი ჩვენს პოლიტიკურ კურსთან დაკავშირებით და ნატოში საქართველოს გაწევრიანებასთან დაკავშირებით. ეს ცხადია, ხელისუფლების ჩვენ გვინდა დასავლეთი, მაგრამ ეს აღნიშნავს, რომ ჩვენ გვინდა ის დასავლეთი, რომელიც ასე შანტაჟებზე არის გადმოსული და მადლობა იმისთვის, რომ ჩვენ გვითხარით, რა ხდებოდა, იმიტომ რომ საზოგადოება ყოველთვის სვავდა ბატონ თემურ კითხვას, რომ რატომ არის დაპირისპირებული ხელისუფლება სთან დასავლეთი, რატომ აქვს კოჰაბიტაცია ხელისუფლებას ნაციონალურ მოძრაობასთან და ამაზე ყოველთვის იყო პასუხიცით რა. აი ახლა ბიძინამასე ჩათვალა, რატომღაც ეს ბიძინა ივანიშვილზე ხდებოდა ამ ის ესე ვთქვათ მთლიანი კრიზისის გადატანა. კი ბატონო. იაფს ეს ხელზე მსოფლიო ბანკმა და სავალუტო ფონდმა ქვები ყარა და თავი უშვირა. ამის უფლება არ მისცეს ბიძინა ივანიშვილს, რატომაც დღეს რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს ცვლი და ნახეთ რა არის. როგორ იყო ბატონ თემურ, თქვათ ეს თემა იაფის ესხები, ეს მუდმივად არის ნაციონალური მოძრაობის ლექსიკაში მთავარი დაპირისპირების საფუძველი. სად არის იაფის ესხები? ანუ უფასო ფული, რასაც ბიძინა კპირდებოდათ. საპროცენტო გამოკვეთს ადგენს ეროვნული ბანკი. დიახ. ეროვნული ბანკი ამ საპროცენტო გამოკვეთს ადგენს აი ამ სოფლიო ბანკისა და სავალუტო ფონდის კარნახით იქიდან გამომდინარე რამდენი გვაქვს საგვაროვანი, როგორი გვაქვს ეკონომიკა და ასე შემდეგ. ანუ თავისი ფორმულებით, თავისი მოთხოვნებით და თავისი წესებით. როდესაც ბიზნეს ივანიშვილი ისმოდა, რომ ქართული ფონდი ქართოსა და ქართულ ბანკის მეშვეობით ბიზნეს ცესხები მაინც გაეკეთებინა ძალიან დაბალ პროცენტიანი, ან პრინციპში, რომ ეს ძალიან გოტირებული. აი აქ მოხდა, ესე იგი ეს მოხდებოდა, ესე იგი მსოფლიო ბანკის პოლიტიკაზე და იმაზე დარტყმა, ეს დაარტყავდა აი ამ სხვა დანარჩენ ბანკებს, ეს ხელ შეუწყობდა იმას და ეს თემა იმავე წუთში ჩაკლეს. ანუ ამაზე ხმა არავინ არ მოიღოს. ეს იყო ძალიან, მაგრამ ბიზნეს ივანიშვილს არ ეგონა, რომ ამ ხელა წინააღმდეგობას გამოიწვევდა თავისი ბანკიდან ბიზნეს პროექტებში, თავი დავარმოთ სამოქალაქო შესხების დაშენ. ბიზნეს პროექტებში, ბიზნესის მიმართულებით შეღავათელი შესხების გაცემის სურვილი და მცდელობა, რომ ამხელა ჯახს გამოიწვევდა. ეხლა როგორ გინდა ეხლა ეს გამოხდეს, ხალხს უთხრა, რომ იცი რა, მე მსოფლიო ბანკი მაშინ შევინახა, რა სახელმწიფო ხარ. ახლა ბევრი რამე უნდა აუხსნა, ამ ბევრ რამეს ვერ უხსნი, იმიტომ რომ საქართველოს ამ მდგომარეობაში მივიდა 1990 წელს დაწყებული პროცესებიდან გამომდინარე. ქვეყნის ჩამოგრევის, ეკონომიკის ჩამოშლის, საერთო სრულ იზოლაციაში მოქცევის გამო და ეკონომიკური სუბიექტის სახის, კულტურის, ტრადიციების დაკარგვის გამო. ეხლა ხო როგორღაც ფეხზე ხომ უნდა წამოდგე და ფეხზე რომ წამოდგე, ამისთვის დრო გჭირდება და განვითარების შესაძლებლობა. ანუ სულ ცოტა თუ იარაღი ხელიდან გაგარდებინეს და ძეს გდიხარ, როგორმე ხმავს ხომ უნდა მიწვდე, რომ წამოხდე ისევ? ამ ხმლამდე არ მიშვებ. ეგიდან ვიღაცა მეძახოს, ე შენ ბიჭო, ძის რო გდიხარ, დავაი ხმა დამიცავიო. ეგ მომენტია. აი რანაირად ახსნა კიდე მარტივად. უმარტივესი სიტყვებით ცდილობ ამის ახსნას. აქედან კაბინეტში და ოჯახში დამჯდარი და იქიდან სამზარეულოდან აუ ეხლა მე ამას იმას რო ვიზავ და ამას ბიძინა რა თვარაკეთებს და ქართული ოცნება რას მიკეთებს და შენ დავაცილო შენ რომ შვილი გეუბნება ეს მიყიდე ის მიყიდე ის მიყიდე და მარტო 100 ლარი რო გაგდე 3000 ლარისას რო გთხოვე რატო ვერ ყიდულო ის ახალკარი რო უნდა რატო ვერ აძლევ მაგ დღესია სახელმწიფო დასავლეთის ეწოლის შედეგად და ჩვენ რომ შეძლოთ ეგ აი ამ მარწუხებიდან უნდა გამოვიდეთ. რატომ ვამბობ, რომ საქართველოსთვის ნომერ პირველი ამოცანა სუვერენიტეტია, რა კავშირები, ის ევროკავშირი, არანაირი კავშირები. სუვერენიტეტი და სუვერენიტეტის ფარგლებში ვართ სწორედ ინტერესში იმ სამომავლო უკვე 21 საუკუნის პროექტებში, სადაც გადაწყვეტილებებს უკვე მივიღებ ჩვენი ეკონომიკური განვითარებიდან, რადგან ის ინტერესი ყველასთვის მომგებიანია. ანუ მარტივად რომ ვთქვა, მოგებული 10 ლარი იყოფა ყველა სუბიექტზე და აი რა, ჩვენ ვერავინ ვერ გვეტყვის, რომ იცი რა, შენი 5 ლარი შემიძლია მოხცე და შემიძლია არა, ის ჩვენია. აი ამაშია განსხვავება. ჩვენ უნდა შევკნათ მთლიანი შიდა პროდუქტი, რომელიც თითოეულ მოქალაქის კეთილდღეობაზე დგას. და არა ის, რომ
ექსკლუზიური ეკონომიკური სუბიექტები არიან, რომლებსაც ეკონომიკური ზდა აქვთ და დანარჩენი მთელი მასა საზოგადოების ისე ვინ დონეზე რჩება. მარტივად რომ თქვა, მოსახლეობის 10% თუ მდიდარია, 20% ისე რა და დანარჩენი ღარიბი ან ყოველდღე ან სესხებით ცხოვრობს, ან რაღაცა როგორღაც გადააქვს და საიდან საზოგადოებიდან საიდანაც ფულს ამზადებს და როგორღაც ცხოვრობს, ეს არ არის ცხოვრება. ცხოვრება არის მაშინ, როდესაც 80-90% მაგრად ცხოვრობს. და იმ 20%-ს, ეს 80% ყოველთვის იდეალურად ინახავს, იმიტომ რომ მათის პრობლემას არ წარმოადგენს იმ 20%-ის შენახვა, რომელიც რაღაც მიზესთან გამო არ შემიძლიანები არიან ასე შემდეგ და ამ რაღაც მიზესთან გამო. კი ბატონო. და მათ შორის გაზარდოს პენსიები, სტაჟის და დამსახურების მიხედვით. მანამდე ეს ყველაფერი არის სიცრული ტყუილი მოსახლეობის მოწყობა და სრულ შეპირებები. კი ბატონო, ბატონ თემო, დაუბრუნდით, შევეხოთ გლობალურ საკითხებს. დამოკიდებულია ყველაფერი, როგორ განვითარდება საპრეზიდენტო არჩევნები შეერთებულ შტატებში და როგორი იქნება საბოლოო შედეგი. ეს ბევრწილად დამოკიდებულია, როგორი იქნება საქართველოს შემდეგი 4 წლიანი, ესე ვთქვათ, პოლიტიკური პროცესები და არა მარტო საქართველოსი. ტრამპი და ვენსისა, როგორ ფიქრობთ, ტანდემი, რას უნდა ელოდოს ამისგან საქართველო, მათ შორის მსოფლიო? ტრამპს უკვე გამოცხადებული აქვს, რომ მისი პრეზიდენტობის შემთხვევაში ის დაასრულებს ომს უკრაინაში. ეს საქართველოსთვისაც თავისთავად კარგია, იქიდან გამომდინარე, რომ ერთგვარად ეს მუდმივი ზეწოლა, მუდმივი დაპირისპირება და განცხადებები, რომ ჩვენ უნდა ჩავებათ უკრაინასთან ომში, ეს ერთგვარად ეს საფრთხე, ამ საფრთხეს იცილებს საქართველო. მაგრამ რას ველოდებით? მოდით ასე ვთქვათ, რომ უნდა დასრულდეს ომი, ეს პირველ რიგში შეერთებული შტატების ინტერესებში შევარჩენების მერე. რატომ? იმიტომ რომ თუ ეს არ მოხდება, მაშინ მარცხი უფრო სამარცხვინო იქნება, რომელიც გარდაუვალია. შესაბამისად, ყველაზე კარგი გამოსავალია, რომ შეიცვალა ტრამპი და აი ტრამპა რო ამბობდა, ვсё, ომი შეწყვეტა. თორე სხვა შემთხვევაში მარცხი არის სამარცხვინო. ანუ წარმოიდგინეთ, მთელი ევროპა და მთელი შეერთებული შტატები და მთელი ეგრეთ წოდებული ლეგო სოფლიოს რო მაზარზარებდა დამარცხდნენ რუსეთის წინააღმდეგ, უკრაინის ჩათვლით. როგორც თამაჭრა და როგორც სიცხულია. მაგრამ ეგ გამოსავალია. ახლა რაც შეეხება დანარჩენს, არავინ არ ეფიქროს, რომ ტრამპი კი არა, ვინც არ უნდა მოვიდეს, რომ ისინი დაიწყებდნენ საქართველოს ზრუნვას უკრაინაზე ან ვიღაცა ზრუნვას. ისინი თვითონ დაიწყებდნენ ზრუნვას თავის საკუთარი ეკონომიკის და ისევ დომინაციაში რაღაცა მხრიდან და რაღაცა მიმართულებებში, რომ დომინაციის პოზიციები შეინარჩუნონ. ამიტომ უკრაინა შეიძლება შევიდეს იქ, სადაც შესაძლებელი იქნება ბრეკროკის და ამავდროულად ძალიან დიდი კაპიტალი და მოხდეს უკრაინის ეკონომიკური ანექსია პოლიტიკურ თვალსაზრისით იმ ნაწილში, სადაც შესაძლებლობა იქნება. მეორე ნაწილში და ასე შემდეგ რა მოხდება, დავინახოთ უკვე როგორ განანაცვლდება და რითი შეჯამდება და რითი შეჯერდებიან ომის შემდეგ. ამ მოცემულობიდან გამომდინარე და იმ პოზიციიდან, სად დგას ჩინეთი, ინდოეთი და რუსეთი, დაალაგდება მსოფლიო იმის და მიხედვით და აი ამ ვითარებაში რა შეიძლება, რომ ამერიკის შეერთებული შტატებმა იმ ახალი არჩევნების შემდეგ ტრამპის მეშვეობით რაღაცა მოგლიჯოს თავის სასარგებლოდ. ანუ ტაციაობა მსოფლიოში გაგრძელდება იმ ქვეყნებში, სადაც იქნება გავლენა მიმტაცებელი ქვეყნების და თანამშრომლობის ქვეყნები. იმ ქვეყნებში, რომელსაც თანამშრომლობით უნდა განვითარდეს, იმათი მეორე მხარე იქნება, მეორე პოლუსი იქნება მათი, რასაც ახლა ჯერჯერობით ბრიქსი თავებს. ბრიქსი ამბობს და 3+3 ეგრეთ წოდებული და შანხაის ხელშეკრულების ორგანიზაციები ყველა ამბობენ, რომ ჩვენ ვართ სუვერენული სახელმწიფოების პროექტში მჯდომი ქვეყნები. ანუ სუვერენული, რომ ეს სახელმწიფოები ერთმანეთთან ივაჭრებენ საკუთარი ვალუტით, რომ არც ერთ ქვეყანას არ ექნება საკუთარი დოლარის დომინაცია, რომ არც ერთ ქვეყანა არ გაიმეორებს იმას, რაც გააკეთა შეერთებულმა შტატებმა. და იქნება თავისუფალი სასაკუთრო საფონდო ბირჟები ალტერნატივა იმისა, რომელსაც ქვეყნებს უწოდებული ლონდონის და შეერთებული შტატების ფასიანი ქაღალდებისა და რა ქვია ნედლეულის და სასაკუთრო ბირჟები. ანუ ამ ყველაფრის ალტერნატივა იქნება. აქედან გამომდინარე, დღეს ვინმე აი ეს ზუსტად თქვას, ტრამპი რას იზავს, ვერ ამბერტეს. მოდით ასე ვთქვა, ტრამპა დღეს რომ ერთი რაღაცა თქვა, ხალხს შეუძლია გადათქვას.
არანაირი პრობლემა დღეს აღარ არის. ეს ადრე იყო, როდესაც ამოთვიმ ქვეყნის პოლიტიკოსი რაღაცა მძიმე სიტყვის იყო და რომ ამ სიტყვის გადათქმა იყო უსერიოზული პრობლემა და ვიდრე ის პრეზიდენტი არ შეიძლებოდა, ესე იგი ის სიტყვა ძალას შეჩებოდა, იმიტომ რომ პატივისება ქვეყნის მიმართ დამოკიდებული იყო პრეზიდენტების ნათქვამი სიტყვის პასუხის გებლობაზე. ეხლა ეგ აღარ არის, დღეს შეუძლია თქვას ერთი, ხვა თქვას მეორე, ნახეთ რას ამბობდა მაგალითად ზელენსკი პრეზიდენტობის მოსვლის წინ. Мере შუა ფაზაში და რას ლაპარაკობს დღეს. ნახეთ რას ამბობდა ბაიდენი, როცა პრეზიდენტი ხდებოდა და ერთი სიტყვი. დღეს რომ ამბობს ერთს, ხვალ იმის საპირისპირო თქვას, არანაირი სიტყვის არ წარმოს, იმიტომ რომ შეუძლია დააპოვოს ეს სიტყვა. მე ესე მინდოდა, მაგრამ მაგალითად ისრაელმა თქვა ის და ამიტომ ცვლი. მაგრამ რუსეთმა თქვა ის, ამიტომ ცვლი ამაზე. მაგრამ საქართველოს თახმობა არ გითხრა და არ გამსვლა. ანუ პრობლემა იმის რომ გადახდა დღეს რა. მაგრამ არის მაგრამ არის ჯადოსნური სიტყვა, რომელიც ყოველთვის უშვა. მაგრამ დღეს რა ფსონსაძებს საქართველო, მოდით ამ ჯადოსნურ სიტყვას და ამის დავიწყებ მეც კითხვის დასმას. რა ფსონსაძებს დღეს დღეს საქართველო და რისთვისაც დაიწყო ეს დაპირისპირება რეალურად საქართველოსა და სამეთ შორის იყო სწორედ ზუსტად ის რომ ჩინეთის შემოყვანით და ანაკლის სპორტში პორტის მნიშვნელობით დაინახა პატარა საქართველომ რაღაცა ალტერნატიული განვითარების საშუალება. ვიცით რომ ჩინეთთან მიმართებაში ტრამპის პოლიტიკა როგორია ბატონ თემურ და იგივე ტრამპის სახელმწიფო მდივანი მაიკ პომპეო რომელიც საქართველოში იმყოფებოდა პირდაპირ თითის გაშვერით გითხრა რომ აი აქ ანაკლიაში არ და იყოს ჩინური პროექტი, ჩინური ესე ვთქვათ კომპანია შემოსული და აქ ჩინელებმა არ უნდა აშენონ ეს პორტი. პორტი რომელსაც ჯერ არ ვიცით რა დატვირთვა ექნება. გამომდინარე იქიდან რომ ანტიჩინური პოლიტიკა არ შეცვლა შეერთებულ შტატებში მიუხედავად იმისა რომ დღეს ბაიდენი არის ესე ვთქვათ ბაიდენის ხელისუფლება მართავს შეერთებულ შტატებს. ამ შემთხვევაში ბატონ თემურ ტრამპის მოსვლის შემთხვევაში რა ხდება იგივე ჩინური ინვესტიციის ნაწილში საქართველოსთან მიმართებაში ანტიჩინური კამპანია გრძელდება მათ შორის საქართველოსშიც იგივე ის არასამთავრობო სექტორი რომელზეც ჩვენ საუბრობდით და თქვენ საუბრობდით ამ ეთერში არასამთავრობოებზე რომლებიც დასავლეთის მიერ არიან დაფინანსებული მათ შორის პოლიტიკური ჯგუფები თქვენ მოგიხსენებათ ახლა მე ამის იმას არ დავიწყებ ჩემზე კარგად იცით როგორი ანტიჩინური განცხადებები კეთდებოდა და ამ პროექტის წინააღმდეგ რა განცხადებებს აკეთებდა რადიკალური ოპოზიცია და მათ შორის მათთან ასოცირებული მედია თუ არასამთავრობო სექტორი. კი ბატონო, მოდი ასე ვთქვათ, წარმოვიდგინოთ, რომ თქვენ ხართ ბიზნესმენი და გარკვეული გავლენა კონკრეტულ რაღაცა სეგმენტზე. კი ბატონო. იმ სეგმენტში შემოდის თქვენნაირი და ბევრამში თქვენზე ძლიერი ახალი სუბიექტი. არაფერს არ აკეთებთ? აი ეგრე ჩვეულებრივ არც არაფერს არ აკეთებთ, არ ცდილობთ? ან რაღაც ურთიერთობებში თუნდაც იმ კლიენტებში, რომლებიც თქვენი კლიენტები იყვნენ, ან გავლენა მოახდინოთ, ან გადმოიბიროთ, ან როგორღაც ისეთი რამე გაუჩალიჩოთ ბოდიში ამ გამოთქვაზე, რომ ცხრილი წაამტროინო და შენ წარმოიდგინეთ, ეს რომ ბიზნესში ხდება სახელმწიფო დონეზე რამდენი როგორი რაღაცები. სახელმწიფო დონეზე შეიძლება რიტორიკაში ერთმანეთს აგინებდნენ, მაგრამ მაგიდის ქვემოდან ერთმანეთში გაგანია ვაჭრობა იყოს და ურთიერთობა იყოს ეკონომიკური. აი როგორი იცით, რომ თვალებს რომ არ დაუჯერებთ. ანუ რიტორიკა ერთია, სახელმწიფო შორის ურთიერთობა მეორეა, მესამე არის მოცემულობები, რომლებიც ყოველთვის ხდება და ყველა ახალ მოცემულობაში სახელმწიფოები იქცევიან ისე, როგორც იმ მოცემულობაში მაქსიმუმი შეიძლება წაიღო. მაქსიმუმი წაიღო ის, რომ ესე იგი ვიღაცა ზრუნავს, რომ რაც შეიძლება მეტი წაიღოს საქართველომ და ევროპა, თუმცა დღედაღამ იმაზე ფიქრობთ, რომ საქართველო ევროკავშირში იმტოვოთ, რომ რაც შეიძლება მეტი მისცეს საქართველოს, აი ამ როგორ თქვა ბავშვური აზროვნებიდან უნდა ბევრი ადამიანი გამოვიდეს, ვისაც ესეთი წარმოდგენები აქვს, ილუზიები. ყველა სახელმწიფო ფიქრობს საკუთარი მოსახლეობის კეთილდღეობაზე. და თუ ვიღაცას რაღაცას უკეთებს 5 კაბიკისას, იმიტომ რომ 25 კაბიკისა უნდა წაიღოს თეთრის, ლარის, დოლარის, არა აქ მნიშვნელობა. მინუს ამჯერ 4-ჯერ მეტი. ეს შეიძლება იყოს პირდაპირი ქონებრივი, შეიძლება იყოს პოლიტიკური გავლენით მიღებული, შეიძლება იყოს ინტელექტუალური საკუთრებით მიღებული გავლენა თუ სარგებელი, არა აქ მნიშვნელობა. პირდაპირ არ უნდა შევხედოთ, რომ ფული ხაჭაპური წაიღო და ის არა ქვია მაგდონალდსის ბუტერბოდი თუ რაღაცა მოგცა. ესე არ უნდა შევხედოთ, იმიტომ რომ შეიძლება ბუტერბოდი გადმოგცეს
და რაღაცა ინტელექტუალური პროდუქტი წარმოთქვის. შენავას ვერ გააკეთებ, მოდი მე გავაკეთებ. აი შესამოწმებლად. რასაც ახლა აგდგილი. რასაც ახლა აკეთებენ. თელი ჩვენი სამეცნიერო სისტემა, რასაც დღეს ჩვენ გვქმნით კვლევებს ვაშინო, თუ კი რამე ღირებულია, ყველაფერი მათია უკვე. და ნახეთ, ნებისმიერ მიღწევას, რომელიც შეიძლება საქართველოში ჩვენ მივიღოთ, იმ მიღწევაზე ისინი მე აკეთებენ უამრავ პატენტებს, იმიტომ რომ ის სამეცნიერო მიღწევა, რომელიც ციტირებულია სადღაც და უკვე სადღაც გამოქვეყნებულია, ის ღია, ის არ არის, რომ ვთქვა, ეკონომიკური კუთხით აკრძალული და თუ გადაიყვან მე იმ ცოდნას რაიმე პროდუქტში და დააპატენტებ, ეს უკვე შენი ექსკლუზიური წარმოების უფლებაა. და ამას ვაკეთებ ჩვენ ამდენი წელიწადია. და გვინდა რომ ეკონომიკა განვავითაროთ და ეკონომიკა ვითარდება მხოლოდ აი ამ ინტელექტუალურ პროდუქტებზე დაშენებული კონკურენტული სიახლეებით, თორე შენ რომ ამას ახლა მაინც და მაინც უკეთეს ჩიქას გააკეთე და რაღაც უკეთეს ფორმას შექმნი, ეგ დიზაინის კონკურენცია, ეგ არ არის თვისობრივი. და თვისობრივ სიახლეებზე ეგრძის მთელი მსოფლიო და ამ თვისობრივში უდიდესი პოტენციალი გვაქვს, რასაც დღისით და მზისით ვაძარცვინებთ ყველას. და ყველას გონია რომ ეს არის სწორედ კარგი თანამშრომლობა. აა ბატონ თემო, როგორ ფიქრობთ თქვენ აი ტრამპის მოსვლის შემთხვევაში ხელისუფლებაში რა თქმა უნდა ასეთ შემთხვევაში გადაუხვევს ტრამპი იმ კურსს, რასაც ქვია ჩინეთთან ურთიერთობა და კონკურენცია ჩინეთთან. ჩინეთს ცხადია რომ შეერთებული შტატები დღეს უყურებს როგორც მთავარ კონკურენტს. ჩინეთის გაძლიერება, მოდით ასე ვთქვათ, მას სუნგსუმ აგრებს ისეთ სახელმწიფოები, როგორც არის ინდოეთი, როგორც არის რუსეთი, ხო? ჩინეთი აპირებს შემოვიდეს საქართველოში, გეგმა პრინციპში უკვე რამა ალბათ ამ კვირაში გამოცხადდება ანაგლის პორტთან დაკავშირებით, ჩინური კომპანიის ესე ვთქვათ მუშაობის შედეგები და ინტერესები და როდის დაიწყება ეს მშენებლობა. ჩინეთი ეს ნიშნავს ბრიქსი, თქვენ ბევრჯერ ახსენეთ. ბრიქსი არის პრობლემა შეერთებული შტატებისთვის, ხო? ყველაზე დიდი პრობლემა არის ბრიქსის ამოქმედება. თუ აი ამ შემთხვევაში როგორ ფიქრობთ თქვენ, გაგრძელდება ეს დაპირისპირება ჩინეთსა და შეერთებულ შტატებს შორის და ცხადია, როგორ ფიქრობთ, ამ დაპირისპირება გადაინაცვლებს თუ არა იმ პროექტებში, რასაც ქვია ანაკლის პორტის აშენება ჩინელების მიერ საქართველოში და აქედან გამომდინარე, რამდენად შეძლებს ტრამპის ხელისუფლება, არა აქ ტრამპი იქნება ის თუ იგივე კამალა ჰარისი თუ მოვიდა ხელისუფლებაში, ჩვენ ვიცით მას უფრო ანტიჩინური განწყობა აქვს, ვიდრე ეს არის ტრამპის პოზიცია. შეუშლის თუ არა, შეუშლიან თუ არა ისინი ხელს საქართველოში ჩინეთის შემოსვლას და მათ შორის იმ პროექტების განხორციელებას, რაც რეალურად ჩინეთთან სტრატეგიული პარტნიორობა ითვალისწინებს, იგივე თუნდაც ბრიქსის პროექტი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოსთვის. აი პროექტში საქართველოს მონაწილეობა. ქაბიონ თამთა, აქ აღარ არის უკვე ცალკე ჩინეთი. ამერიკის შეერთებული შტატები. თურქეთიც ძალიან მნიშვნელოვანია, როცა ჩინეთზე და რუსეთზე ამერიკაზე ვსაუბრობ, აქ თურქეთის პოზიცია ძალიან მნიშვნელოვანია ჩინეთთან მიმართებაში. მე ბრიქსში უნდა შესულიყო. კი ბატონო, თურქეთსა. ამერიკის შეერთებული შტატები. რა საინტერესოა, ნატოს წევრი ქვეყანაა თურქეთი და ბრიქსი უნდა. კი. ამერიკის შეერთებული შტატები ამ შემთხვევაში ჩინეთს გეროპირისპირდება. უკვე უპირისპირდება ბრიქსს, შეიცვალა კონკურენტი. ანუ ის მოპაეთლე, ვისაც ეჩხუბებოდა, ის აღარ არის ალბე ჩინეთი. უკვე არის ბრიქსი და იქით მეორე მხარეზე ეგრეთ წოდებული კანადის შეერთებული შტატების და ავსტრალიის ფორმატი დევს მეორე, ეგრეთ წოდებული აუკუსის პროექტი ცნობილი და რისი გამკეთებლები არიან უკვე საქმით უნდა თქვა. აქ აღარ არის ცალკე ჩინეთი, ცალკე რუსეთი და ცალკე უკვე ნახეთ რა არის ეკონომიკურ პოლიტიკურ სუბიექტს და ორი პოლუსი. და რეალურად ამ პოლუსს უპირისპირდები, ანუ შენ რომ ჩინეთთან რაღაცებს არჩევ, ბრიქს ეპაექრები, რომელიც რეალურად ბრიქსის სისტემას არყევს. ან პირიქით. და ცალკე ჩინეთთან თანამშრომლობა თუ გინდა თუ არ გინდა, ეგ შენი სახელმწიფოს გადასაწყვეტია. მაგრამ მერწმუნეთ, ძალიან ბევრ რამში თანამშრომლობაც ექნება. რიტორიკა შეიძლება სულ სხვა ქონდეს, როგორც ეგან მოგახსენეთ. ისე რომ ეს დღეს ვერცერთი ეკონომისტი და ვერცერთი პოლიტიკოსი აბსოლუტურად არცერთი არ იქნება სწორი, ვინც იტყვის როგორ დაალაგდება ეს ყველაფერი. კიდევ ერთხელ ავა, ეს არის მრავალ უცნობიერი განტოლება, რომელშიც უცნობები, ეს მრავალი უცნობი სხვადასხვა სახელმწიფოების მნიშვნელობებით ლაგდება და საბოლოო შედეგი რას უდრის,
გამომდინარე ფსიქიდან თუ როგორ დაგაგდება ამ ფორმაში ყველა სახელმწიფოს ნიშნული. დღეს ვინმე თქვას, რას უდრის მრავალ უცნობელი გატოლოჟის, არც ერთი უცნობი არ არის ცნობილი, ეს არის სრული სიგიჟე. პირდაპირ ხო სრული სიგიჟე. იმიტომ არავინ არ იცით, რომელ საქართველოს რა ნიშნულს ჩასვავს თავის უცნობში. საქართველოს სტილი რა იქნება ამ უცნობში, უკრაინის, იმის და შეიძლება, ანუ ყველა მონაწილის. ისე რომ ბოდიში ხდი, ჩვენ შეგვიძლია დაინახოთ ყველაფერო ტენდენცია. ტენდენცია არის ის, რაც მოგახსენეთ. ესე იგი პოლუსი, რომელიც ბრიქსის ირგვლივ შეიკრიბება და პოლუსი ალტერნატივა, რომელიც ანგლო-საქსონების ხო საქართველოს ფუნქცია იზრდება ამ შემთხვევაში. საქართველოს ფუნქცია და მისი მოსაფრთხოებაც. რა თქმა უნდა, ხო ნახეთ, ამით ევროკავშირი ასედაც, ხო? მაგრამ ყველა ვარიანტში, რომ ჩინეთის ეკონომიკაში და რუსეთის ნედლეულზე მეგული იქნება, ეს ხო მამაო ჩვენოსავით ვიცი. ამიტომ მათი ურთიერთობა ევროპასთან როგორ იქნება, ეგეც არ ვიცი. მაგრამ ევროპა თავს ხომ არ მოიკლავს. თავის ქვეყანას ხომ არ გაწირავს. შესაბამისად, ომის შემდეგ მათი რიტორიკა, მათი ურთიერთობა, ევროკავშირის პოზიციები ყველაფერი შეიცვლება. და ყველაზე წინ დადგება პრაგმატული ურთიერთობათა სისტემა. როგორ უნდა გადაჭეს ევროპა და როგორ უნდა დაებრუნოს ეკონომიკური გავლენები იმ რეგიონში. ევროპა, რომელიც მუშს გვიქნევს, მისი გადარჩენა დღეს შეუძლია საქართველოს. საქართველოს ხელშია მისი გადარჩენა. ეკონომიკა, რომელიც მუშს გვიქნევს, ხვალ შეიძლება თხოვნით დადგეს ჩვენთან. აი პირდაპირ ვამბობ, თხოვნით. ჩვენ ვიცით, მაგალითად, შვეიცარია პატარა სახელმწიფოა, მაგრამ უდიდესი ფინანსური სისტემა და ინსტიტუტებია. რა მხედა როლი აქვს ევროპაში, ნახეთ? მაგრამ ახლა წარმოიდგინეთ, შვეიცარია გამრავლებული რამდენჯერმე ფუნქცია საქართველოში. იმიტომ რომ ეს იქნება ჰაბი არა მარტო სატრანსპორტო, არამედ მათ შორის სასაქონლო, მათ შორის საფონდო, მათ შორის ფინანსური. იმიტომ რომ ყველაზე მოხერხებული, იმიტომ რომ ჩვენ ვართ გენიოსები, ყველაზე მოხერხებულია, რომ ოპტიმალურად მართო ეს პროცესები. და იმიტომ არის, რომ ამბობთ, მარია ღვთისმშობლისა ხედელი ქვეყანაა. და ყოველთვის მინდა გამოვიცნოთ რაშია, აი ეხლა ვჩნდება თურმე რაშია. ამას გაგება და სწორი გამოყენება უნდა. ან ჩვენ ვიყენებთ, ან ჩვენ შედივართ ევროკავშირში და ამ რესურსს ვაყენებთ ევროპას. და ჩვენ ვიქნებით უბრალოდ შემსრულებლები, პატარ-პატარა კლერკები, რომლებიც შეასრულებენ თავთავის სამსახურებზე იმ ოპერაციებს, რომლებსაც ჩვენ დავავალებთ. ან ჩვენ ვიქნებით მართველები მთელი ამ პროცესის და ისინი მოვლიან და გვეთყვიან, მოვლენ და გვეთყვიან, რომ მათთვის მომგებელი იქნება თუ საქართველოში ეს გაკეთდება. თუ საქართველოში ერთად ამას გააკეთებენ, თუ საქართველოს ერთად ის გაკეთდება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ბატონ თემა, ჩვენი რესურსი ჩვენ უნდა გამოვიყენოთ იმისათვის, რომ თუ გვინდა ვიყოთ დამოუკიდებელი სახელმწიფო, ეს უნდა გამოვიყენოთ რეალურად. ჩვენ ეს პროცესები და თქვენი ბოლო ინტერვიუები ადასტურებს იმას, ბატონ თემა, რომ ჩვენ არ ყოფილვართ დამოუკიდებელი სახელმწიფო. ეხლა როდესაც ივანიშვილის ამ ცნობილგან დაპირებაზე, რაც შეეხება უფასო ფულს, რომელზეც ეხლა თქვენ პირველად ამ ეთერში საუბრეთ, ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს სწორედ იმ ფაქტს, რომ არ არის ეს ქვეყანა ჯერჯერობი დამოუკიდებელი და იმ ინვესტიციებს, რომელსაც ვკვირდები ამ ქალბატონ თავთან. მაგ ინვესტიციებს, მე შემიძლია ეკონომიკურ ენაზე ესეთ მე თქვა, რომ მაგ ინვესტიციებს ქვია, რომლებსაც ისინი ვკვირდებიან. შენი სახელმწიფოს გადაცემა ფულის საკეთებლად სხვა ქვეყნების იურიდიულ პირებზე. მაგრამ ინვესტიცია, სადაც ჩემი რაღაცა დევს მნიშვნელოვანი 51% ჩემი ინტელექტუალური პროდუქტი, ჩემი წილი წარმოების და შემდეგ, მაშინ ეს არის ფულის საკეთებელი, რომელიც ჩემ ქვეყანასაც ამდიდრებს და კეთილდღეობა მოაქვს სხვისთვისაც. ყველა სხვა შემთხვევა, შენ რომ აქვს ეს თუკეთს აშენებინენ, შენ რომ აქვს იმის, რა ქვია, დისპეჩერიზაციას და მთლიანად გადასცემს მაგალითად თურქეთს ან ჩინეთს, შენ რომ რაღაც პორტებს აშენებ და ყველა სხვა ქვეყნისა იქნება. ეხლა ამ ეგლის პორტი ვიცი, რომ 51% სახელმწიფოს ირჩევა, ხო? და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ამაშია განსხვავება, რას ქვია ინვესტიცია და რას ქვია შენი სახელმწიფოს და შენი ტერიტორიის გადაცემა სხვისთვის ფულის საკეთებლად. ანუ შენ გამოგიყენოს როგორც ჩარხი და რადგან იმისთვის, რომ დეტალები წაიღოს და გაყიდოს იმ ბაზარზე, რომელსაც. პრინციპში ასეც იყო. ასეც იყო, ხო, ბატონ თემო? ჩვენ ტერიტორია ამისთვის იყო გამოყენებული და ასეც ასე იყო ჩაფიქრებული. რადგან ის თქვენ რო ახსენეთ იმაში, რომ ის საავადმყოფოში ვერ მოგართოსო თუ როგორ ამოვდა ხოლმე და დიახ, ვერ მოგართოს, ვერ მივართოთ.
საბედნიეროდ ვერ მივარტვით. ახლა სააკაშვილის საკითხიც, მაგრამ ამავე შირო შევიტანოთ წილში. ამარჩევნებმა მოდით ჩაიაროს. თქვენ არ იყავთ მაგაზე საუბარი, მდომ არ. ზედმეტი საკივარი არავის არ ჭირდება და რაღაცა თემა, აი თითინან გამოწვეული თემა, რომელსაც ეთერი შეიძლება დაიკავოს. და 2020-ის არჩევნების შემდეგ მას კიდე ძალიან ბევრი ლამაზი ახალი ბრალდებები აქვს დაყენებული. წაუკენოთ ახალი ბრალდებები და ერთი კიდე 10-15 წელი გაუზარდოთ 20 წელი თუ რამდენი აკუთვნის კიდე და შეუშვათ იქ სადაც საჭიროა, რომელსაც ვეღარ ან ვეღარ დაიცავს. 2020-ის არჩევნების შემდეგ რადგან გავლენა იმ კონკრეტულ საქართველოს აბსოლუტურად სხვა იქნება და თუ ჩვენ საქართველოს მოსახლეობა შეგნებით მოეკიდა, აი ამ პროვოკაციებს არ აყვა და საკონსტიტუციო უმრავლესობა მისცა შესაძლებლობა, რომ ის საკონსტიტუციო ჩანაწერი ამოღებული იქნას, რომ ჩვენ ვერავინ ვერ დაგვადანაშაულოს კონსტიტუციის დარღვევაში, ჩვენ გავიხსნით ხელფეხს სამუდამოდ. და ეს არის ჩვენი ამოცანა პირველი, საკონსტიტუციო უმრავლესობით აი იმ ჩანაწერების ამოღებას, რომელიც შეუწყობს ხელს, რომელიც ჩვენ ხელს გვიკრავს. გარდა მაგისა, ის ღალატის მუხლის უნდა შემოვიდეს, ცილის წამებაც და ასე შემდეგ და შემდეგ რამდენიმე საკანონმდებლო ცვლილება, რომელიც აი ამ ცხელ შუბლიან ადამიანებს დააშოშმინებს მომენტალურად. ის ტყუილი ბრალდებები, სიცრუეები ადამიანის ავტორიტეტის შელახვა და ადამიანებზე გადავლა და ასე შემდეგ და აი ამ მასიური რუპორებით, ესე იგი ცრუ ინფორმაციის გავრცელებას მოეღება ბოლო. სიმართლე დადასტურებული ყოველგვარი ცილის სამების და ყოველგვარი შეურაცხყოფის გარეშე. თავისუფალი სიტყვა და სიტყვა თავისუფლება ჩვენ სხვაგვარად გვესმის და ქართული მნიშვნელობა მაგის სხვა არის. შენი თავისუფალი უნდა იყოს, შენ უნდა მართავდე შენ თავს, რა შეიძლება, რა არ შეიძლება და შეიძლება. ამა თავისუფლება გონია აღვირახსნილობა, რასაც მინდა ვაკეთებ იმას და ასე შემდეგ. მამბობ კიდევ ერთხელ, თავისუფლების შავ საკუთარი ქცევები, საკუთარი მორალის, ცნობიერის და ყველა ესე იგი იმისი, რა ქვია, ქმედებების ფლობას. კი ბატონო. ფლობას, თავის ფლობას. კი ბატონო, აი ბატონო თემურ, ჩვენ გადაცემა დასასრულს მოახლოვ და ჩვენ აგებს საუბრობთ, საუბრის თემა დავიწყეთ სწორედ ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ დაგეგმილ და განსახორციელებელ ამ რაღაც ეგრეთ წოდებული არა ტერორისტულ აქტთან დაკავშირებით. ახლა პარალელურ რეჟიმში სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში დაბარებულები არიან და ჩვენებას აძლევენ პანკისის ხეობის მკვიდრი ალი ხანგოშვილი და გიორგი კუშტანაშვილი. ძინე, როგორც ჩანს, საქმე უფრო რთულია, ვიდრე ეს ერთი შეხედვით. მაგალითად, როგორც რომან გოცირიძე ამბობს, ეს არის რაღაცა მე-12 სერია, რაღაც იუმორისტული ფილმების, როგორც გოცირიძე ამბობს, საქმე უფრო რთულია. ამას ადასტურებს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის აი ეს გადაწყვეტილებები. მნიშვნელოვანი ის არის, რომ არც ერთი მხარე განცხადებებს არ აკეთებს. ნახოთ ბატონ თემურ, რა გადაწყვეტილებები მოყვება ამას, რა გაგრძელება? იცით რატოა ესეთი მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ აქ ბიძინას, ბატონ ბიძინას მკვლელობის თუ ლიკვიდაციის შემდეგ მთელი რიგი ღონისძიებები უნდა გახორციელებული იყო მოყოლოდა ამას და აი ყველაფერი იყო დაგეგმილი. სავარაუდოდ, იმიტომ რომ ესეთი რამეები ისე არ ხდება, თუ პირველი პირის გარანტირებას აპირებ, მერე უნდა იცოდეთ პროცესებს როგორ ახორციელებ და ამაში იმიტოა ამ ხელა ქსელი ჩართული ადამიანების, რომლებსაც შემდგომი მსვლელობა უნდა მიეცათ აი ამ დინების. ისე რომ ვფიქრობ, რომ წრე მართლა ძალიან დიდია, პროცესი იქნება ხანგრძლივი და გრძელი. იმედი მაქვს, რომ ხელისუფლება შეძლებს ბიზნესმენების და სხვა თანამდებობის პირების დაცვას, რომლების დაცვა დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. კი ბატონო, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია მათი დაცვა და გამოძიება, როგორც ჩანს, არსებობს. ზოგიერთი არ არის დასაცავი, მაგრამ ზოგიერთი არ არის დასაცავი, მაგრამ როგორც ეს უკანონობა არც ერთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, თუმცა ყველა საქართველოს მოქალაქეა, მათ შორის რადიკალური ოპოზიციის წევრებიც, თუმცა გამოძიება არაოფიციალური ცნობები რამდენადაც არის, წრე უფრო დიდია, გავლენიანი ჯგუფები არიან ამ საქმეში ჩართული, ფინანსებიც საკმაოდ მობილიზებულია სწორედ ამ ტერორისტული აქტის ორგანიზებისთვის საქართველოში, მაგრამ სახელმწიფომ დაიწყო მოქმედება
იმედია ბატონო თემურ რომ ამას არ მოყვება გაგრძელება იმ თვალსაზრისით რომ აქ არ შეიქმნება ქაოსი და ნებისმიერი ადამიანის უსაფრთხოება იქნება დაცული მათ შორის ეს არ აქვს მნიშვნელობა იქნება ქართული ოცნების წევრი თუ რადიკალური ოპოზიციის წევრი დღეს ამ ვითარებაში ყველაზე მნიშვნელოვანია სწორედ რადიკალური ოპოზიციის წევრების და ლიდერების უსაფრთხოება რომ არ მოხდეს ისეო პროცესების რადიკალიზაციისთვის ისინი გამოყენებული მათი სიცოცხლე ყოველ შემთხვევაში ბატონ თემურ ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის და საინტერესო საუბრისთვის ჩვენ ეს თემა რა დაპირისპირება იყო და რა ზეწოლა იყო ხელისუფლებასთან დაკავშირებით კოჰაბიტაციის ნაწილში მე ძალიან გთხოვთ რომ ჩვენ ეს თემაც გავშალოთ ამ ეთერში რისი საშუალებაც გაქვთ თქვენ საშუალება ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის მე თქვენ ხართ ზუსტად აი ამ კოჰაბიტაციის შემდგარი კოჰაბიტაციის მემატიანი, რომელიც საუბრობს ამ თემაზე. მაყურებელ შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო პროფესორი და მეცნიერი თემურ მაისურაძე. მე კი ხვალ უნდა გემშვიდობებით ნახვამდის.